რუსთავში მიმდებარე საერთაშორისო ავტოდრომზე 4 ნოემბერს გრანდიოზული შეჯიბრი გაიმართება. ქართველ ავტომრგვალებთან ერთად სხვადასხვა ქვეყნის 13 სპორტსმენი იასპარეზებს. საერთაშორისო შეჯიბრის ორგანიზატორებმა მაყურებლებისთვის გრანდიოზული მონიტორი დაამონტაჟეს, რომელზეც შეჯიბრის ტრანსლაცია მოხდება. წლის მასშტაბური ღონისძიების ჩატარებასთან დაკავშირებით რუსთავში დღეს მედიის წარმომადგენლებისთვის პრესკონფერენცია ჩატარდა. ჩვენ ვხედავთ უკვე იმ ცნობილ სახეებს, რომლებიც ავტოსპორტში, ზოგადად მსოფლიოში ძალიან ცნობილები არიან. ეს იმას მიუთითებს, რომ ჩვენ ავტოდრომს უკვე აქვს იმის საშუალება, რომ ესეთი ხალხი ხშირად ვიხილოთ აქ და ისიც, რომ ინტერესი ამ ტრასამ გამოიწვია ძალიან დიდი. Это первый промежуточный итог, да, то есть დაგეგმილი ღონისძიება წლის ერთგვარი შეჯამებაცაა. შეჯიბრზე არაერთი ცნობილი ავტომრგვალელი იასპარეზებს. შაბათ-კვირას მაყურებელი საინტერესო სანახაობის მომსწრე იქნება. Мы.